დადასტურებული შემთხვევების გამო 80-მდე მასწავლებელი და 300-მდე მოსწავლეა გუშინდელი მონაცემებს გეუბნებით, დღევანდელი არ დაგუჯამებია და არ მიგუმატებია, 300-მდე მოსწავლე და 80-მდე პედაგოგი არის COVID ინფიცირებული, დადასტურებული. ამის გარდა უამრავი მოსწავლე არის სიმპტომებით და რატომღაც მშობლები არ ტესტავენ, ანუ ტესტს არ იტარებენ, ასეთი ბევრია ზოგადად მოსახლეობაში და მათ შორის მოსწავლეები არიან ბევრნი. ისინი სკოლაში არ დადიან ბუნებრივია, თუმცა ვერც იმ სტატისტიკას ვერ ვაძღვით, რასაც დადასტურებული COVID შემთხვევები ჰქვია.